Sahil tamamı şata, dadı şata, da sultanı şata. Da tarihes kidobane girmrtisa israelisa askalonat. Da vitartsa miigres kidobane igi. Etqodes askalonuli igi. Ra isatvis moiget kidobane igi. Akave mosasrolat chvenda da erisa chvenisa. Da tsaravlines da amokribes qovolni khlosani utskhotes gltamat rkves. Წარიღეთ კიდობანი ეგეღა ღმრთისა ისრაელისა და მიიღეთ თვისსავე ადგილსა, რათა აღარა მოვისრნეთ ჩვენ და ერნი ჩვენი, რამე თუ დაეცა შიში სიკვდილისა ქვეყანასა ჩვენს, ვინადგან შემოვიდა კიდობანი ესე ღმრთისა ისრაელისაგან, რამე თუ ცოცხალნი და მკვდარნიცა ჩვენი, იგვემნესვე სენთამით საგურგველისათა და მიიწია სიკვდილ იგი ღაღადების ცად. Getiş şimdiki askalın şimdi yaptı ne? Salkut askalını şey şindat, maşin tavidan ver o. Ekla çönze moyiz hepsi saçılıbı. Moğutu des, Filistin otayiriz tavreps. Da tkhovesu ekep tabzano tukan. Da upunu tebraileps ez gido baniro. Çön, ara var da xirsiro ez çön şoriz ikos. Ez vaxsanız çön, ya, ert sassalus, თუ ფალმა მოვალინა გახსოთ ადარინელი ეშმაკეული თაც ღთის მიერ განთავისუფთა უკეთური სულებისგან ლეგეონისგან სახელი მათი იყო როგორ თვითონ აღიარეს და მრავალნი იყვნენ ადარი ის მოსახლეობა ვინც გაიგო ეს ამბავი ნასლად იმისა რომ თავის წოდები ეღიარებინა რის გამოდ გამრავალ მათ შორის უკეთური სულები და მათი მოქმედება უფასოდ ხოვესო ჩვენგან წადიო ჩვენ ქალაქში ჩვენ სოფლებში არ შემოხვიდე აი აკაც ჩვენ ხედავთ რომ ნასათ იმისა მოიცენ უფლისაკენ თაყვანისენ და ადიდონ და გადააგდონ კერპები ამბობერო მოდი მოვიშოროთ ნუ იქნება ჩვენ შორის და დაუბრუნოთ ებრაელებს ეს მათი არის ეს ხო ყველაფერი კერძო მოვლენებია და ყველას თავისი ღმერთი ყავს და ჩვენთვის მიუღებელია სხვა ერის ღმერთი და იყოს ის იქ ჩვენ აქ ანუ ადგილობრივი წარმოდგენა ღთაებებზე რომ ამ ადგილის ღმერთი იმ ადგილის ღმერთი და ეს ნიშნავს რომ მათი გონება სრულად იყო დაპყრობილი ამ წარმართული წარმოდგენებით და სრულად მათ დაივიწყეს ჯეშმარიტი ღმერთი შემოქმედ ცის და ქვეყანისა რომელიც ყოველთაზე დაარს და ყოველგან არს და ყოველსავე განაგებს და ყოველსავე აღავსებს მადლითა თვისითა ნათლად იმისა რომ განათლებულიყვნენ უფრო მეტად დაბნელდნენ და უფრო მეტად დაუპირისპირდნენ და ეს მე როგორც ჩვენ ნახეთ საჯულთა იმში როცაც და გედეონი როგორ ძლევდა ფილისტიმელებს ებრძოდა და შემდგომშიცა მეფე დავითი როგორ გამეფდა მე ფილისტიმელები სულად მოისნენ მაგრამ არ ინებეს ღთისაკენ მოქცევა მიუხედავად იმისა რომ უფალმა სადა მათი მობრუნება და დადგა კიდობანი იგი ღმრთისა ქვეყანასა მას უცხო თესლთასა შვიდ თვე და აღმოაცენა ქვეყანამან მათმან თაგვი მაშინ მოუწოდეს უცხო თესლთამად ქურუმთამათთა და მისანთა და უგუკთა. რა იყოთ კიდობანი ესე უფლისა? მითხარი ჩვენ, რათა მოვიღოთ ეგი ადგილსავე თვისსა. ხოლო მათ რქვეს, უკვე თუ წარავლინებთ კიდობანსა მაგას ჯულისა უფლისა ღმრთისა ისრაელისასა, ნუ წარიღებთ მაგას ეგი, არამედ წარიღეთ მისთან და გვემისა თქვენისათვის ნიჭად მისად და გელხინოს თქვენ. უკვე თუ არა აღიღოს ხელი მისი დამძიმებული თქვენზე და როდესაც ასე პრიად შეწუხდნენ ფილისტიმელები მოუტოდეს თავის ქურუმებს მისნებს ჯანდოგრებს და ითხეს რომ რა ვქნათ როგორ მოვიქცეთ ხედავთ რომ ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ეს ებრაელებს და მათ უთხეს რომ არა ეს უბრალოდ არ დაუბრუნოთო ანუ თქვენი წყლულების და იმ სენის გამო და იმ გამრავალი თაგვების გამო შეწირეთო
საპირო აგარიდოს ეგ და თქვენზე აღარ დარჩეს ეს სასჯელიო. ანუ აქეთ მსხვერპლი შეწირეთ. მიუგეზდა თქვენს, რა იმისცეთ კურნებისა ჩვენისათვის. ხოლო მათ თქვენს, რიცხვის აებხლ მოსანთა უცხო თესლთა ხუთნი, საგურკველნი ოქროსნი, ქმენით და ხუთი თაგვი ოქროსა. რამეთუ გვემანი არიან თქვენ ზედა და მთავართა თქვენთა ზედა და ერთა ზედა თქვენთა. ქურუმებმა ურჩიეს, რომ მაგრამ ხუთი მთავარი ქალაქი იყო ფილისტიმში და ხუთი მთავარი იყო ამ ქალაქის მათი რიცხვის მიხედვით ოქროსგან ჩამოასხეთ ეს საგურკვევნი, ანუ დამონაზარდები, რაც სხეულზე შეექმნათ და ხუთი თაგვი ოქროს ჩამოასხეთ და ეს შესწირეთო, იმიტომ რომ მთელ ქვეყანაზე გავრცელდა ეს სენი, რომ ქვეყანა განთავისუფლდეს. ანუ აქაც მათ გამოხატეს თავისი წარმართული ესე წარმოდგენა, რომ მსხვერპლად შეწირეს, რომ აირიდონ ეს სასჯელი, ნაცვლად იმისა, რომ მოქცეულიყვნენ და ლოცვა აღევლინათ უფლისადმი. რა ისათვის განაფიცხებთ გულთა, ვითარცა იგი ეგვიპტელნი და ფარაო განაფიცხნეს გულნი მათნი და გვემნა იგი გვემით ამით სასტიკით, მაშინვე განუტევეს ელი იგი და წარმოდეს. ხოლო აც ქმენით თქვენ ურემი ახალი და შეაბენით ორნი დიაკეულნი პირმშომი და უმწყსნი და ხბონი მათნი შინა დაიყენებით და მოიღეთ კიდობანი იგის ჯულისა უფლისა, დადევით ურემს ამას ზედა და ჭურჭელი ოქროსა თანა წარეცით გვემულებისათვის და შთადევით იგი ჩახსა და დადევით გვერდით კერძომისა და წარავლინენით იგი და განიყვანენით რათა წარვიდეს. დაიხილეთ უკვე თუ წარვიდეს საზღვართა მის და ბეთსამიით კერძო, მაშას ცანით, რამეთუ მას მოუვლინები ეს გვემა იესა. უკვე თუ არა წარვიდეს უწყოდით, რამეთუ ხელი მისი არა გვავნებს ჩვენ, არამედ შემთხვევით, რაიმე შეგვემთხვა ჩვენ ესენი ესა. ეს საოცარი, რომ ეს მისნები საკმაოდ ესე ლოგიკურად აზროვნებენ და ურჩებენ, რომ ეს ახთმის კიდობანი დაიდოს ახლად შექმნილ ურემზე, მოიყვანონ ის დიაკეული, რომელიც პირველად მოიგეს ხბოები, ეს ხბოები დატოვეთ შინ სახში, ხოლო ეს ორი დიაკეული, რომელსაც შეაბამთ ამ უღელში, აუშვითო. თუ შინ დაბრუნდებიან თავის ხბოების ხმას დაუბრუნდებიან, რომელიც მოიგეს, ეს იგი ეს შემთხვევის ამბავია. ანუ ხვდებიან, რომ ღვთის მოქმედება აღემატება ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, კანონზომიერებებს, რაც არის ამ ქვეყანაზე დადგენილი, რომ ბუნებრივია, რომ დედა შუთან მიდის, რათა შვილი ბღავის, უდედო დარონდა და თავშია და რძეს ითხოვს. ხოლო თუ მიუხედავად ამისა, ისინი მაინც ავლენ საპირისპირო მხარეს, ეს ნიშნავს, რომ აქ ზეაღმატებული ძალა მოქმედებს, რომელიც აღმატებულია ჩვეულებრივ ამ ბუნებაზე და მაშინ ეს ღვთის ხელია. აი ასე მოიქცნენ ფილისტიმელები და მართლაც იხილეს, რომ ეს ორი დეკეული შებმული ამ უღელში, ამ ურმის და წავიდნენ ბეთსამისკენ და მიუხედავად ბღაოდნენ გზაზე, მაგრამ მაინც მიდიოდნენ და არც მარჯვნივ გაუხეს და არც მარცხნივ. ესეც კიდევ ნიშანია, რომ მორწმუნე ადამიანმა უფლისაკენ და უფლის მიერ უნდა იაროს და არც მარცხნივ გაუხეს, არც მარჯვნივ, სამეუფო გზით იაროს. ამით დავასრულოთ ჩვენ დღევანდელ საუბარს და გემშვიდობებით ღმერთმა დაგვრჩათ.